მთების ფერდოებზე და მის ძირს ველზე, სამხრეთით, ჩრდილოეთით, აღმოსავლეთით და დასავლეთით ყვითლად გამხმარა ფორთოხლის ტყეები. ტბაში იხედება ფორთოხლებით დამძიმებული შტოები და წყალი ყვითელ ფერობს. ქვიშა და სილა დაყრია მიწის ბებერ ზურგს. მშვიდად ასვენია მზე ბალდახინზე. უთვალავი ტანი სითბოს მონატრული ზანტად იზმორება ბალდახინის გრილ სვეტებთან. დაღალული თვალები, როგორც სიზმარში უყურებენ ერთმანეთის ყვითელ კბილებს, ზღვის დაობებული ნაპირი აღარ მოელის შორეულ ხომალდებს და ტვირთურს ფარჩით და ძვირფასი სამკაულებით. უკანასკნელად ცისფრად იელვა. თაღმა და წმინდა ქალწულის გამოხედვა გაიბნა სივრცეში. სამყაროს ხაშმიანმა ცქერამ უეცრად შენიშნა ახალი კერპი. ქონით გატენილი ქალის დიდი ტანი, შევმოსავი, ურცხვი, გაბერილი მუცლით, ძუძუებით, როგორც მწიფე კვახები გადმოეყიდა სივრცეს და იღო თაყვანი გაცივებული სამყაროსი.